მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის სასამართლო პროცესი მოწმეთა დაკითხვის სკანდალით დაიწყო. პირველი მოწმე ბორის ჭოფლიანი, რომელიც ფინანსთა სამინისტროს წარმოადგენდა, სასამართლოს წინაშე ეგრეთ წოდებული შპარგალკით წარსდგა. ადვოკატებმა ეს ფაქტი გააპროტესტეს, თუმცა მოსამართლემ მოვლენა დარღვევად არ მიიჩნია და მოწმის დაკითხვა გააგრძელა. მოწმე ჭოფლიანს ხელში რამდენიმე ფურცელი ეჭირა და პასუხები მარკერით ჰქონდა მონიშნული. დაცვის მხარემ მოწმის ჩანაწერების მათთვის გადაცემა მოითხოვა. 4000 მოწმე უნდა მოვიდეს ასეთი თავისი ჩანაწერით, ხო? და თქვენ გეუბნებით, რომ ეს არის ჩვეულებრივი სასამართლო ნორმალური პროცესი, ეს წარმოუდგენელია უბრალოდ. ვაჩვენ ხოლმე ეს პროცესზე ხელზე ქონდა დაწერილი იმ მოწმეს და ხელი დაკითხულობდა, მაგრამ აქ რასთან მოხდა? თქვენ ნებას ვთავთ, ესე იგი 4000-ვე მოწმეს მოვიდეს თავისი ფურცლით, რომელსაც არანაირი ოფიციალური დოკუმენტის სახე არ აქვს, რომელიც გაურკვეველია როდის არის დაწერილი და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არის დაწერილი არაუშავრო ჩვენების მიცემის დროს გამოყენებული, არამედ მხოლოდ ეხლა, რომ მას არაფერი შეეშალოს. გახაზულია კიდევ მწვანე ფორმასტი კონკრეტული ადგილები, დარწმუნებული ვარ ეს ადგილებია, რაზეც კითხვის შემდეგ რომელ კითხვაზე რომელი პასუხი უნდა გასცეს. წარმოუდგენელ მდგომარეობაში ვდგებით და კი ბატონო, თუ ასე მიიჩნევთ, მაშინ გამომისვრო ჩვენ კითხვას მოწმეს, რომელსაც ხელში აქვს პარალელა და წინასწარების ყველა კითხვაზე რა უნდა გასცეს პასუხი. თქვენ ამ შემთხვევაში იმ მომენტში ვიყავით საქმის კურსში, რა ხდებოდა ფინანსთა სამინისტროში? აბა როდის გახდა ეს თქვენთვის ცნობილი? როდესაც სხვა დამირეკე შეგოთობინეს, შემდეგ გამოგვიზამეს წერილი და გვითხრეს, რომ როგორც დაზარალებული მხარე უნდა ჩართულიყავით პროცესში. აქედან გამომდინარეობთ, შემდეგ მე დამიბარეს ქუთაისის საოლქო პროკურატურაში დაკითხვაზე. ას მე საქმის მასალებს აღვიცნობდი, ადგილზე გავესანი საქმის მასალებს. თქვენ არ იცოდით საქმის მასალები და პროკურატურაში გითხრეს, რომ ჩახვედით წერილი გამოგიგზავნოს. გაიცანით პროკურატურაში საქმის მასალებს? ესე იგი და რამდენი ტომისგან შედგება, რამდენი ხანია ცნობოდით ამ საქმის მასალებს, თუ იცით? დაახლოებით ერთი სრული დღე. იცით რამდენი ტომისგან შედგება ეს საქმე? კი, ძალიან. რამდენი ტომისგან შედგება? დაახლოებით 100 მეტია ზუსტად. და ერთ დღეში მოახერხეთ 100 ტომის საქმის მასალებს გავლა? არა, ერთ დღეში სრული 100 ტომი არ გაგვიგდა. წეგან თქვენს აღნიშნეთ, რომ საიმისოთ, რომ ტონები გაიხოთ, მეტი დრო არ. ხო და თქვენ მითხარით, რომ ერთი სრული დღე მოვანდომებ მე საქმის მასალებს? არა, საქმის მასალები იმასთან დაკავშირეთ ფინანსთა სამინისტრო, სადაც ფინანსთა სამინისტრო საქმეები იყო. დასაქმების ეპიზოდში ვანო მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის პროცესზე ბრალდება მეორე მოწმე ინგა გურგენიძე დაკითხა. ფინანსთა სამინისტროს საბიუჯეტო სამსახურის წარმომადგენელმა გურგენიძემ განაცხადა, რომ არავითარი დარღვევები მას არ აღმოუჩენია. ბრალდების მხარის მოწმე ზურაბ აზნაურაშვილმა, რომელიც აუდიტის სამსახურის წარმომადგენელია, სასამართლოს განუცხადა, რომ დასაქმების პროგრამებში დარღვევები დაფიქსირდა, თუმცა მან აღნიშნა, რომ მხოლოდ სამი მოწმის საფუძველზე დადო დასკვნა. დაცვის მხარის მიერ დასმულ კითხვაზე თუ რა ვადებში და დასკვნის დადება მოწმემ ვერ გაიხსენა. აზნაურაშვილმა სასამართლოს განუცხადა, რომ მისი თანამშრომლები ახორციელებდნენ აღნიშნულ საკითხზე საქმის შესწავლას. ადვოკატმა ჩივიაშვილმა შუამდგომლობა დააყენა 4 პირზე, რომელიც უშუალოდ აწარმოებდა გამოკითხვას. მოსამართლემ აღნიშნული შუამდგომლობა დააკმაყოფილა. აუდიტის 4 თანამშრომელი, რომელიც უშუალოდ მიიღებდა მონაწილეობას მონიტორინგში, დაცვის მხარის მიერ მოწმეებად სასამართლოში წარდგებიან და დაიკითხებიან. დადგინდა, რომ სახელმწიფო სტრუქტურების ხრიდან, პირველ რიგში სოციალური მომსახურების სააგენტოს ხრიდან განხორციელდა გადარიცხვა პირების მიმართ, პირველ სააგენტოებზე, რომლებიც იყვნენ ჩართული სავარაუდოდ პოლიტიკურ აქტივობებში და არ იყვნენ დასაქმებული იმ პროგრამაში, რა პროგრამითაც იყო აღნიშნული თანხა. კონტროლის პალატის პარტიების მონიტორინგის სამსახურის უფროსმა ზურაბ აზნაურაშვილმა გადაჭრით დაადასტურა, რომ სახეზე იყო ეგრეთ წოდებული დასაქმების პროგრამის ფარგლებში უტყუარა დამომჩეველთა მოსყიდვა, მოსყიდვის ფარგლებში უკანონო შემოწირულობა, რომელიც ამ გადარიცხვის საფუძველზე განხორციელდა პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. ფინანსთა სამინისტროს მეორე წარმომადგენელმა დაადასტურა, რომ ის რაც მოხდა ფინანსური გადარიცხვები პროგრამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ჯდება კანონის ფარგლებში და მისი ჩვენება პირიქით ადასტურებს ჩვენს უდანაშაულობას. ხოლო მესამე სახელმწიფო აუდიტიდან მოვიდა ადამიანი,
რომელმაც მოამზადა სახელმწიფო აუდიტის დასკვნა დასაქმების პროგრამაზე, რომ ეს იყო უკანონობა ისე, რომ საერთოდ არ გაცნობია გარდა პროკურატურის წარდგენილი მასალების არაფერს, მაგრამ იმ მასალებიდანაც არ წაუკითხავს არც ვანო მერაბიშვილის, არც ჩემი, არც უამრავი მოწმის ჩვენება, წაკითხული ჰქონდა მხოლოდ 63 ადამიანის ჩვენება და ამბობდა, რომ ესე იგი თავის დროზე მთავრობის წევრებმა, ვანო მერაბიშვილმა და მე ჩავიდინეთ უკანონობა. ეს უბრალოდ წარმოუდგენელი პროცესი იყო და აფიოდ გამოჩნდა, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი და პროკურატურა პროკურატურის პოლიტიკურ დავალებას ასრულებს. ვანო მერაბიშვილის ეგრეთ წოდებული კვარიათის აგარაკის ეპიზოდზე დაიკითხა დაზარალებული ნოდარ კუხიანიძე. კუხიანიძემ სასამართლოს განუცხადა, რომ აღნიშნული აგარაკი 2009 წელს მიისაკუთრა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. მისი თქმით, სახლში შეჭრა მოხდა ნიღბიანი თანამშრომლების. კუხიანიძემ აღნიშნა, რომ სასამართლოს საქმის ირგვლივ მან მხოლოდ გადმოცემით იცის ყველაფერი. მან განაცხადა, რომ ხშირად უნახავთ აგარაკზე მერაბიშვილი ოჯახთან ერთად, ასევე ძმები, ახალაიები და სხვა მაღალჩინოსანი პირები. დაცვის მხარემ დაზარალებულს კითხვა დაუსვა, რას ედავება მერაბიშვილს, თუმცა კუხიანიძემ აღნიშნა, რომ მერაბიშვილის მიმართ საწინააღმდეგო არაფერი აქვს და მხოლოდ სიმართლის დადგენა სურს. როგორც კუხიანიძემ აღნიშნა, მისთვის უცნობია ნიღბიანების შეჭრა აგარაკზე ვანო მერაბიშვილის ბრძანებით მოხდა თუ არა. ამ სახლში, ასე ვთქვათ, გირგვიანის ყოლობაში დანაშაული პირებიც, ასე ვთქვათ, თავის ცხოვრებას აღნიშნავდნენ, მაგრამ ძირითადად ამ აქ დასასვენებლად ანუ ზაფხულობით ყვებიან მეზობლები, რომ ჩადიოდა ოჯახის წევრები, ვანო მერაბიშვილის ოჯახის წევრები ბავშვებით. კონკრეტული ინფორმაცია, რომ იქ იყვნენ ახალაიები, მაქვს ფარზურა ფარსინანძის. ამ სახლიდან გატანილი არის ძალიან ბევრი ნივთი, რომელსაც ფლობდა ჩვენი ოჯახი. ასე ვთქვათ, საუნა, რომელიც იქნა მოხსნილი, ასევე კონდიციონერი, რამოდენიმე კონდიციონერი. აღარ არის ძალიან ბევრი ნივთი, რომელიც გარაში ქონდა, ასე ვთქვათ, მაგიდების კამერები. აგარაკის ნაწილთან გეტყვით, რომ დაზარალებულმა, რომელმაც ისაუბრა ყველაფერი, რომ იცის მან გადმოცემით, მან თქვა, რომ პრეტენზია აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, რომ ჰქონდა რაღაც პრობლემები და ეს არის გაურკვეველი. მე ვერ ვნახე ვერაფერი პრობლემური, კიდევ ვიმეორებ, მხოლოდ ერთი რამის თქმა შემიძლია იმის თქმა, რომ დღევანდელმა მოწმევა ფაქტიურად დაამტკიცეს, როგორც მერაბიშვილის, ასე ჭიაბერაშვილის უდანაშაულო. მერაბიშვილის ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 4 მუხლით, ხოლო ჭიაბერაშვილის მიმართ 3 მუხლით არის საქმე აღწრული. ყოფილი პრემიერის და ყოფილი ჯანდაცვის მინისტრის მორიგის სასამართლო პროცესი 24 ოქტომბერს 12 საათზე განახლდება.